იდევერთხელ მადლობა მინდა გითხრა თითოეულ მონაწილეს ჩვენი პედაგოგების სტუმრებს, კონფერენციის ორგანიზატორებს, ექსპერტებს და გისურვებთ და ნაყოფიერი მუშაობა. Причины обретения независимости. Потерявший веру в честность выборов, азербайджанский народ неохотно участвует в голосовании. Последние президентские, парламентские выборы и выборы в органы местного самоуправления еще раз доказали, что в голосовании участвует не больше 15% избирателей. Другим аспектом развития войны является процесс внедрения демократических принципов. ყველა არჩევნების, რომელიც ამ ქვეყანაში ჩატარდა დღემდე, დღეს რომ ტარდება იმის ჩათვლით, გაყალბებული არჩევნებისა, სადაც მოსახლეობის აზრი და მოსახლეობის ხმა არანაირად არ არის გათვალისწინებული, ეს უბრალოდ არავის არ აინტერესებს. რაც ეხება კორუფციას და მის დადებით და უარყოფით მხარეებს. Этот регион они считают неправильным, плохим и так далее. Кто-то на запад, кто-то на север, кто-то там ещё не знаю куда. ამიტომ მე მგონი ეს აქ რა თქმა უნდა ნუ გაკვირ პრობლემა არსებობს. ეს არის ოთოდან და გთხოვოთ რომ თუ ჩვენ გავიგეთ რომ ეს მოვალეობა მოხდა დემოკრატიაზე და აკავეთ და თუ შეიძლება რომ შევდეთ და ნახოთ სიტუაცია. კი ბატონო, ერთი წუთი მოიწვით და ხუსი გამოვადა და თუ ჩვენ არაფერი არ გთხოვთ. პოლიცია ხო ეს კანონს ხო ნეიტობს? შევეკითხებით რის საფუძვლად დააკავეთ და მოვიფიქრებთ და მერე გეტყვით. აბატარეთ. რატო წესი სახელმწიფო სამსახურია? არ შევიდე სამსახურში. არ ვიყავი გაიწევთ არაფერს არ აკეთებ. ისე არ შევრომეს გააკეთე. არა, არა. წესების დაცვა აქედან არ უნდა დაიწყოთ, იქიდან უნდა დაიწყოთ რა რომ პასუხს რო ხვდეთ ოფიციალურად მერე გავარკვევთ რის საფუძვლად We have been invited to observe elections. We have been invited by you, President. So my request is very simple. I would just like to go to you. It's just it's a simple request. ყველა შეგვიძლია დაიფიცო და ამის ვერ ვარტარდება. აი დაწნადით რა. არ გელაპარაკები. შენ მოდი და მეწავ. შენ მო
მოდიხარ და მე არ მოსულარ მოიყვანეთ აქ და შატაზე ხარ ვერ გავიგე ვერ ნახე შენ ვინახარ თქო მე ვინახარ დაწნანდი შენ ვინახარ გადია ვინანი მე თქვა თანამშრომელი ხო თანამშრომელია ხო თანამშრომელი აბა ვინ არის ახლა აი ეს კაცი რომელიც 4 კამერის წინ ესე მელაპარაკები შენ რო კაც დაიჭერს საკაში იმას რას უნდა რა თქმა მაგას ლაპარაკი დოარ მართმადიდებელი და ქრისტიანი გაგი როგორ შეიძლება აღმოსდეს სუბურ შემოჩოვას მიწაზე და დაღმა მოდი შენ მოდი შენ ჩე რა გვარი ხარ კილო ცოტი გადავდოდა კავია და მოკლე ისია რა როგორ და რა თქმა უნდა მაგარი ვერ ისქემი ჩილო რომ ასეთი კარგები ხართ, ასეთი რამაზები ხართ და გვიმრავლოს თქვენისან ახალგაზრდები საქართველოში. დიდი მადლობა. აი რომ როგორ ჩავიდე იმ ქუჩაზე, მითხარით და ყველას ვეტყვი გავხდინე. გამოდი ჩემი ეზოდან. აი ამ სახლის უკან არის კარები ღია. შედი და იქ ნახავ ოაზის სამეზოში და მე ჩადი და ჩადი მთელ ქუჩაზე. აი დავრეკეთ ნაგავს აყრში და ყველა მიარმევალება ეს თაწმინდა მიარმევალება ყველა პასუხისგებლობა აიცილა თავიდან აქ მაგან არასოდეს არ ამოდის ნაგვის ვერ ამოდის უბრალოდ არ ამოდის ხოდა ნაგვის ფულს გვახდებინებენ არ შეიძლება იქ როგორ შეიძლება ნაგვის გაყრა ეს არის გავთელი ზონა იყო და ესე 90-95 წელს შეიძლება დაიწყოს ხრა და მერე ავტომატურად გააქცევს და გააქცევს არ შეიძლება დავარჩიო, დიდი ბოდიში, ჩვენ სტუდენტები ვართ, გადავწყვიტეთ აი თქვენ მიმდებარე პროექტის დასრულება. ესურული გექნება თუ შემოგვიერთეთ აი ქუ გამოჩინეთ კიდევ. მაგრამ მე სამსახურში მივიდივარ, მაგრამ აი ესენი აგერ ბავშვები და ისა. ბავშვები იმდენი არიან, რომ ციტავონე კარგი. არა, არიან აქ ქალე დიდი ძაა, ახლა დავიძახე. ისეთი ჩვენ არა, სახსრო ვიყო დიდი სამონებით, გამოვიდო, რატო არ მოგეხმარებოდი? მოგეხმარებოდი მეც ადამიანი ვარ. ჩვენს გვაწუხებს ეგა. ეხლა მოსახლეობას ავფიქრეთ და მე პირიქით დარეკვა მინდო და მაგას აკითხზე. ხო, ამოვდივარ, გასვე, დავავფიქრე ბარემ ყველას და. ნახე. დიდი ბოდიში, სტუდენტები ვართ, მოსულა რა. აი, როცა. დავიცი, აი, თუნებავთ ამოვიდეთ ამოთ ან რაღაცა. თქვენც მიიღოთ მონაწილეობა. ძალიან რომ ნახე იმას დასუფთავებას ვაპირებდით. დიახ. ეგრე გიორგიც ცოტა ხანს მოგეხმარებათ.
კარგი ახალგაზრდა კაცია და მომიყვარო მე მაგათია სამსახურში აი ეს ჩემთვის და ხო შეიყვანე აი საქმე საქმე ბძოლია ისევ იგივე ამბავი და ნახევარწელიწადში კი არა ერთ კვირაში მოგზანდა ისე ისე ამალი печатки момент давай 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 მაგრამ დიდი ბალობა.
ერთი ის ორი მესამე მინა რა არის და პლატა გიცა რა და მოვდივართ და ზეგნა ვიგრებებით ყველა.
ეს არ არის გითხარით ერთჯერ რადიაცია რამეთაც მითხეს ორგანიზატორებმა არა მარტო სკოლებისთვის და სკოლის ასაკის ბავშვებისთვის შეგროვდება წიგნები შეგროვდება ჩვენი ჯარისკაცებისთვის საპატიმროებისთვის პატიმრებისთვის ანუ ყველა იმ ადამიანისთვის ვინც ჩვენზე მეტად გაჭიროებს და ჩვენზე მეტად მოკლებულია წიგს და აი ამ უზარმაზარ საზღვრს სანდუყელის ორი ნომერი სარიკ მარას ოფისი ძალიან ხავთ ეს ერთი კვირა დღეიდან დაწყებული ხომ შეგიძლია იქ მოიდანოს წიგნები დიდი მადლობა
ბავშვებო, მე მაინც მაინტერესებს. აი ეს განცხადები, რომ თქვენ გმართავთ ოპოზიცია. ვისგან იმართებით? დაგვიკონკრეტეთ. ჩვენ ვიმართებით ერთადერთი ძალისაგან, ეს არის ჩვენი შინაგანი პროტესტი იმ მდგომარეობის მიმართ, რაც დღეს საქართველოში არის. მე ასათვლი, რომ ეს თითოეული მოქალაქის მოვალეობა არის, მოიქცეს ისე, რომ ასეთი ხელისუფლება მეორედ აღარ მოვიდეს ქვეყანაში. ხოლო რაც შეეხება ოპოზიციების მხრიდან მართვას, მე არ ამგონია, რომ ეს არის ყოველი ადამიანის ღირსების შელახვა, რამდენადაც ჩვენ ესე იგი არ გაგვაჩნია საკუთარი აზროვნება. ჩვენ ესე იგი აუცილებლად ვიღაც უნდა გმართავდეს. ეს ისევ ის კომუნისტური გადმონაშთია, რის წყალობითაც დღეს ჩვენ ამ დღეში აღმოჩნდა. ხო, მე მგონი მოწოდებული ხარ გამოვიდო, რომ კიდე ვისარი გოდო უფრო ყველა ახალგაზრდას რა, ვიცით. ხო, ჩვენ იმ პოლიციელების უკმარებისთვის ბრძოლებს შევამთ ეს ამას, რომ ჩვენ მისამართი ესა და ეს რა. მოდით, იმიტომ რომ ეს არ არის არც ერთი ხასო, ეს არის ამ ხელისუფლების წინამდე გმართული რა. შეგვიძლია დაჟე დაამატო ხალხს ამას, რომ შევარდეთ და აბაშიძის ხელისუფლების წინამდე გმართული მოძრაობა. რომელსაც უნდა რომ ეს ხალხი დემოკრატიული გზით ჩამოსულდეს ძალაუფლებას. და მოდით ყველანი მოწოდება გააკეთეთ. მოდი პროსტა მოწოდეო, ჩვენი მისამართი არ უნდა, იმიტომ რომ აღარ შეიძლება ლოგიკური კითხვა მოყვეს, თქვენ რა ოფისი გაქვთ? ოთახი. გვაქვს ოთახი, სადაც ვიყრიბები და შემაგვიერთეთ. გვაქვს ოთახი, გვაქვს ოფისი. რა ოფისი? ჩვენ რა ოფისი? ოფისი მუდამ ოთახი. ჩვენ არა გვაქვს, შეიძლება სხვა ვიდეოსაც ვიდა რაც არა მოხდა, ისაც ვიყრიბებით თქო. აი მოდი თქო, ყველანი ვისაც გინდათ ფერებს. კონკრეტული კითხვა რო დაისვას სამი და გავწვიდეს აი ეს კონკრეტული. მაგრამ ზოგადად შეგვიძლია თქვა, რომ არის ხალხი, ვისაც აღელვებს დემოკრატიის ბედი და გვეხმარება და კონკრეტულად ვინ გვეხმარება, როდესაც დემოკრატია გამოიმარჯვებს, იმის მერე გამოაცხადებთ კიდევაც დღეს არ მინდა იმ ხალხს დამატებით უკვე და დამატებით უკვე შეუძლია ჩვენი ხელისუფლების ხრიდან, რომელიც ვიცით როგორ მოიქცევა. თუმცა სახეზე არის თქვენი კლიპები, რომელიც ალბათ საკმაოდ ახებს მოითხოვს, ვინ აფინანსებს ამ კლიპებს ირაკლი? დიახ, რა თქმა უნდა, ფინანსები კლიპებისთვის არის, მაგრამ ესენი არიან ის დემოკრატიული ინსტიტუტები და კერძო პირები, რომლებსაც სურთ ქვეყანაში დაამკვიდრონ დემოკრატიული და სამოქალაქო საზოგადოება, რისთვისაც ჩვენ ვიბრძვით და ეს ბრძოლა გაგრძელება, მაგრამ ახლა კონკრეტულად ვინ არიან რაღაცა, ალბათ ეს როდესაც მივახცეთ ჩვენ მიზანს და მართლაც აღარნაირი საშიშვება აღარ შეექმნებათ მათ, თავად გაგცემენ ამაზე პასუხს. ხო, ეხლა მამალოზეც შეიძლება კითხვით, უბრალოდ გვაქვს მამალოზეც თან შეიძლება კითხვით. მინოსის ნიანგებზე ნადირობა და ეს ბაზენები რო აქ და რაღაცა კიდე წყალქვეშა ნარემაებზე რო დადის ამაზონის პირებში, ხო? აი ეს ყველაფერი საიდან აღარ მოძრავი როგორი არის? ეს არის ჩვეულებრივი ადამიანი და ყველაფერი ჩვენ არ სტუდენტი აბსოლუტურად შეიძლება დაგაბრუნდეთ. აი ამაზონი და ბოლოსში ამთავრებთ ეგრე, ერთიანად თქვენ ხართ სენი და დაგვეხსენით. კონკრეტულად რას გეგმავთ? ეს არის სახელის უუფლებო ბლოკის ერთ-ერთი ლიდერი, რომლის და რომლის მეგობრების ბრძანებითაც დაარბიეს დღეს სტუდენტები და განხორციელდა ეს ვანდალური აქტი. დიდი მადლობა მინდა მოუხადო კმარა, თქვენ ხართ სენი დაგვეხსენით. თქვენ ხართ სენი დაგვეხსენით. სახელის უუფლებო ბლოკი. ვინ არის ამ ლოზუნგების ავტორი? ამ ლოზუნგების ავტორები ვართ ჩვენ განვახორციელეთ ეს ყველა ლოზუნგი, რაც დღევანდელ აქციაზე იყო და რაც იყო წინა აქციებზე. ჩვენვე ვაკეთებთ ამ ყველაფრის ორგანიზებას. გუშ გადაიღეთ, მაგრამ ეკორცხეთ. კონცერტზე ვერ ჩაუსწორეთ კონცერტს. გადაიცა აბათო. ისტავიდანაც არ გადაიცა. ხო, ამას არ ჩაფეხებს გადაიცა. ხო. და მუსიკა ახალ გავუკეთეთ, მაგრამ ვუკეთეთ რაღაცა, რომ მოკეთ სტილი არ უნდა იყოს უსტატის, რომელიც იყო აქამდე რა. დაჭრილი ვაშლივით არ უნდა გავდეს ეს ორი რეგვა. არა, ეს ძინა მასალაში იყო ეს როჟე. ო, დე. ოღონდ ვიჩაცოვე. ამ კახეთზე და სამეგრელოზე და რაღაცაზე, ანუ შეიძლება შევკრათ და გავუდეს ერთიან რაღაც კახეთს სამეგრელო ერთად შეიძლება და ცალკე გვინდა ის აი სამხრეთის მაგი დასამშევებელი. აი წავედი მე მაშინ და მოკა გამომხედე რა ჩვენებს ვეკინ და გამომიტანე ვერ გავაკამო. გიგი, თუ იქნა შანსი ისა რა ქვია გრეიპფრუტი და მანგო. Fair heart, Sally!
Vishwanath! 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 Vishwanath!